როგორი ფლანგება მილიონობით ლარი ქვეყნის ბიუჯეტიდან სახელმწიფო სტრუქტურებში არსებულ კორუფციული სქემის დეტალებზე საუბრობს მამუკა ტუსკაძე. ის დავების გამხდელი საბჭოს წევრობაზე თუ არს ამბობს. საბჭოს დატოვების მიზეზად ტუსკაძე პრობლემურ საკითხებთან დაკავშირებით საბჭოსა და საგამოძიებო ორგანოების სრულ უმოქმედობას ასახელებს. ტუსკაძის თქმით, კორუფციულ სქემაში ხელისუფლების მაღალჩინოსნები და ცნობილი კომპანიების წარმომადგენლები არიან ჩართული. სამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ფაქტობრივად არიან ბუტაფორიები, ასე ვთქვათ, და მე უბრალოდ რაც გავაკეთე ამ 11 თვის მანძილზე, რაც დავების საბჭოში ვიყავი, შევისწავლე კარგად ტენდერების საქმე, ამაში მაინც გამომადგა ეგ თემა, თუმცა ეს არის არა, როგორ ვთქვათ, უფუნქციო ორგანიზაცია და სწორედ ამიტომ გადავწყვიტე ვადაზე ადრე დავტოვე ეს საბჭო. არასამთავრობო ფოტო ეს არის მხოლოდ თვალში ნაცრის შეყრა დასავლელი პარტნიორებისთვის, იმიტომ რომ არასამთავრობო ორგანიზაცია მხოლოდ ხელსაწყოს გადაწყვეტილებას ვერ ღებულობს გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობას.